ზარმაცას ძალიან უყვარს ფოთლები და ბალახეული. ის ბალახის მჭამელია. ზოგიერთი ბალახი ძნელი საჭმელია. მოულოდნელი იყო ეს ჩვენთვის ეს ყველაფერი. ნუცას აღმოაჩნდა ტყვია 38 და 2. დავიწყეთ მკურნალობა და ერთთვიანი კურსი ჩაუტარდა. შედეგი იყო ძალიან კარგი. ჩამოვიდა 14-ზე ტყვია, მაგრამ უნდა იყოს 5, რომ ნუცა განთავისუფლდეს აი ამ ტყვის შემცვლელობისგან. ექიმება როცა მიცხეს, რომ არ შეიძლება პლასმასი სათამაშოები და შემდეგ აღარ მაქვს პლასმასი და დათუნიებით ვთამაშობ და ვერ თვი ხოლმე. ყველა საჭმელი მიყვარს, მაგრამ რაც არ შეიძლება იმას არ ვჭამ. ექიმი რასაც მავალებს, ვასრულებ ყველაფერს. ნუცას აქვს ძალიან ბევრი სათამაშო სახლში და დღემდე ვფიქრობ, რომ ეს არის სათამაშოს მიერ გამოწვეული. აუღეს ბარბარესაც, გიორგისაც და მარიამსაც ანალიზები. დადგინდა ტყვია, დაიწყო მკურნალობა, დაუნიშნეს წამლები, ვიტამინები. მიმესა ბავშვისთვის სწორი კვება, ისე როგორც საჭიროა ვერ ვახერხე, მაგრამ ყველანაირად ვცდილობ, რომ სწორი კვება მივცე ბავშვს. ნიადაგი წაიღეს, წაიღეს სილა, სადაც ბავშვები თამაშობენ, წაიღეს წყალი. არ მოსულა ველოდებით ამის პასუხს. პირველად რო აუღეს ტყვიაზე ანალიზი ბარბარეს, ჰქონდა 13. ერთი თვის შემდეგ გაკეთა ხელმეორედ ანალიზი და მოვიდა დაბალი მაჩვენებელი.